მოგესალმებით. დღეს ჩვიდეთ ოქტომბერს. ვიღეთ საჩუქარი აგრო ქართულს პირველ საშენიდან. მოხდა კაკაბის გნოლის და ხოხობის გაშვება ქალაქ გორის, კონკრეტულად კი კვერინაკის ქედზე, სადაც ოდით განვე ბინადრობდა ეს პოპულაცია და დღეს კრიტიკულ ზღვარამდე იყო მიყვანული. Მადლობა უხდით ველური ბუნების ეროვნულ სააგენტოს დიდი ხელშეწყობისთვის, რომ ამ მიდამოზე ისევ აღდგება ეს პოპულაცია და მივიღებთ მრავალფეროვან ბუნებას. Teligori sahelit, nu știu